თავი 23. დაიყო უფლის სიტყვა ჩემდამი, ძეო კაცისა. იყო ორი ქალი, ერთი დედის ასული. მეძავობდნენ ისინი ეგვიპტეში, სიყმაწვილიდანვე როსკიპობდნენ. იქ დაისრისა მათი მკერდი, იქ დაიჭყლიტა მათი ქალწულობის დრილნი. მათი სახელები იყო: უფროს ოჰოლა ერქვა, ნისტას ოჰოლიბა. ჩემები გახდნენ ისინი და შვეს ძენი და ასული. ეს არის მათი სახელები. ოჰოლა სამარიაა და ოჰოლიბა იერუსალიმი. გამეძავდა ოჰოლიბა ჩემს ხელში, ეტრფოდა თავის საყვარლებს, აშურელებს, თავის მეზობლებს. ძოწეულით იყვნენ შემოსილნი, სარდლები და ერის მთავრები. სანატრელი ჭაბუკები იყვნენ ყველანი, ცხენებზე ამხედრებული ცხენოსნები. მათთან როსკიპობდა, აშურის ყველა რჩეულ ძესთან, ვისაც ეტრფოდა. ყველა მათი კერპით შეიბილწა თავი. არ შეუწყვეტია მეძავობა ეგვიპტესთან, რადგან მასთან იწვა ყმაწვილობაში. მაცრის ეს მისი ნორჩი მკერდი და მასზე დაყვარეს თავიანთი გარყვნილება. ამიტომაც ჩავაგდე იგი თავისი საყვარლების ხელში, აშურის ძეთა ხელში, რომლებსაც ეტრფოდა. მათ გამოაჩინეს მისი სიშიშვლე, მისი ძენი და ასულნი წაიყვანეს, თავად კი მახვილით მოკლეს. ამიტომ იქცა იგავად ქალთა შორის, როცა სამართალი აღუსრულეს. დაინახა ეს მისმა დამ, ოჰოლიბამ, და მასზე მეტად გაირყუნა. თავისი მეძავობით თავისი დის როსკიპობას გადააჭარბა. აშურელებს ეტრფოდა, სარდლებსა და ერის მთავრებს, თავის მეზობლებს, ბრწყინვალედ შემოსილთ, ცხენებზე ამხედრებულ ცხენოსნებს. სანატრელი ჭაბუკები იყვნენ ყველანი. დავინახე, რომ შეიბილწა, ერთი გზა ჰქონდა ორივეს. მაგრამ უმატა თავის როსკიპობას, დაინახა კედელზე მოხატული კაცები, ქალდებელთა გამოსახულებანი, სინგურით დახატული, წელზე სარტყელ შემორტყმულნი, თავზე დოლბანდ ჩამოშვებულნი, მხედართმთავრების მსგავსნი, ბაბილონის ძეთა მსგავსნი, რომელთა მშობლიური ქვეყანა ქალდეაა. დაინახა და ვნებით აინთო მათ მიმართ. მოციქულები გაუგზავნა ქალდეაში. მოვიდნენ მასთან ბაბილონელები სასიყვარულო სარეცელისთვის და შებილწეს იგი თავიანთი გარყვნილებით. მათთან ერთად შეიბილწა და გული აიყარა მათზე. გამოაჩინა თავისი როსკიპობა და გამოაჩინა თავისი სიშიშვლე. მეც ავიყარე მასზე გული, როგორც მისდაზე მქონდა აყრილი. ის კი ამრავლებდა თავის მეძავობას, იხსენებდა რა თავისი სიყმაწვილის დღეებს, როცა ეგვიპტის ქვეყანაში მრუშობდა. ეტრფოდა იგი თავის საყვარლებს, რომელთა ხორცი ცვირების ხორცია და რომელთა ვნებაც ულაღთა ვნებაა. ასე მოგნატრებია შენი სიყმაწვილის დროინდელი გარყვნილება, როცა ეგვიპტელნი გისრესდნენ ნორჩ ძუძუებს. ამიტომ ოჰოლიაბა, ასე ამბობს სუფალი ღმერთი, აჰა, აღძრავ შენზე შენს საყვარლებს, გული რომ აგიყრია მათზე და შემოგისევ ყოველი მხრიდან. ბაბილონის ძეებს და ყველა ქალდეველს, ფედოკელს, შუაყელს, კოაელს და აშურის ყველა ძეს მათთან ერთად, სანატრელ ჭაბუკებს, სარდლებსა და ერის მთავრებს, მხედართ მთავრებსა და სახელოვან ხალხს, ყველა ცხენოსანს. იარაღით გამოვლენ შენს წინააღმდეგ, ეტლებითა და უამრავი ხალხით. გარს შემოგადგებიან დარაკითა და ფარმუზარადით. მათ ხელთ გადაქცემ სამსჯავროდ და თავიანთი სამართლით გაგასამართლებენ. ჩემს შურს მოვაქცევ შენზე და სასტიკად მოგექცევიან. ცხვირსა და ყურებს მოგაჭრიან. დანარჩენნი მახვილით დაეცემიან. შენს ძეებსა და ასულებს გაირეკავენ. ცოცხლად დარჩენილებს კი ცეცხლი შეჭამს. სამოსელს გაგაძრობენ და სამკაულებს აგართმევენ. ბოლოს მოვუღებ შენს უნებას და ეგვიპტის ქვეყნიდან მოყოლილ როსკიპობას. აღარ გაიხედავ მათკენ და ეგვიპტეს მეტად აღარ გაიხსენებ, რადგან ასე ამბობს უფალი ღმერთი. აჰა, მათ ხელში ჩაგაგდებ, ვინც შეიძულე, იმათ ხელში, ვისზეც გული აიყარე. სიძულვილით მოგექცევიან, მთელ შენს ქონებას წაიღებენ, შიშველ ტიტულს დაგაგდებენ და გამოჩნდება შენი მრუშობის სიშიშვლე, შენი გარყვნილება და მეძაობა. ასე დაგემართება, რადგან ერებთან მრუშობდი და კერპებით იბილწავდი თავს. შენი დისგზით დადიოდი და მის ფიალას მოქცემ ხელში.
ასე ამბობს უფალი ღმერთი. შენი დის ფიალას დალებ, ღრმასა და ფართოს, სასაცილო და მასხრა დაგდებული იქნები, რადგან ბევრს იტევს იგი. სიმთვრალითა და ნაღველით აივსები. სასო წარკვეთილებისა და განადგურების ფიალაა, შენი დის, სამარიის ფიალა. დალევ, ფსკერამდე ამოაშრობ, კიდეებს დაუხრავ და მკერდს დაიგლეჯ, რადგან მე ვთქვი, ამბობს უფალი ღმერთი. ამიტომ ასე ამბობს უფალი ღმერთი. რადგან დამივიწყე და ზურგი მაქციე, იტვირთე კიდეც შენი გარყვნილებისა და მრუშობის სასჯელი. მითხრა უფალმა, ძეო კაცისავ, გაასამართლებ ოხულასა და ოხოლიბას, მაშინ გამოუცხადე მათ თავიანთი სისაძაგლეები, რადგან როსკი პობდნენ და სისხლიანი აქვთ ხელები, კერპებთან მრუშობდნენ და თავიანთ ძეებს, მე რომ მიშვეს, ცეცხლში ატარებდნენ შესაჭმელად. ესეც გამიკეთეს, ჩემი საწმინდარი შებილწეს იმ დღეს და ჩემი შაბათები შებღალეს, რადგან, როცა თავიანთ ძეებს წირავდნენ კერპებს, იმავე დღეს შედიოდნენ ჩემს საწმინდარში, რომ შეებილწათ იგი, ასე იქცეოდნენ ჩემს სახლში. ამას გარდა შორეულ ქვეყნებში აგზავნიდნენ მოციქულებს, რათა კაცები მოსულიყვნენ შენთან, და აჰა, მოდიოდნენ კიდეც ისინი, ვისთვისაც იბანებოდი, თვალებს იღებავდი და სამკაულებით იმკობდი თავს. ბრწყინვალე საწოლზე ჯდებოდი, წინ გაშლილი ტაბლა გედო, ზედ ჩემს საკმეველსა და ზედ საწყობდი. უზრუნველი ბრბოსხმით იყო გარემოცული, იქ შეკრებილ კაცებთან მოჰქონდათ ღვინო უდაბნოდან. სამაჯურებით გიმკობდნენ ხელებს და მშვენიერ გვირგვინებს გადგამდნენ თავზე. ვთქვი, ამ მრუშობით გაცვეთილზე, დაემოექცნენ მას, როგორც მეძავს, რადგან ასეთია ის. შედიოდნენ მასთან, როგორც მეძავ ქალთან, ისე შედიოდნენ ოხოლასთან და ოხოლიბასთან, გარყვნილ ქალებთან. მართალი კაცები გაასამართლებენ მათ მრუშობის სასამართლოთი და სისხლის ღვრის სასამართლოთი, რადგან მრუშნი არიან და სისხლიანი აქვთ ხელები, რადგან ასე ამბობს უფალი ღმერთი. ბრბო მიუსიე მათ და მიეცი ისინი შიშის ზარსა და ძარცვა გლეჯვას. ქვით ჩაქოლავს მათ ბრბო და მახვილით აკუწავს, მათ ძეებსა და ასულებს მოსრავენ და მათ სახლებს ცეცხლში დაწვავენ. ბოლოს მოვუღებ გარყვნილებას ამ ქვეყანაზე, გაფრთხილდება ყველა ქალი, თქვენნაირად აღარავინ გაიყვნება. თქვენ გადაიხდით თქვენივე გარყვნილების საფასურს და სასჯელს იტვირთავთ თქვენი კერპების გამო. ასე გაიგებთ, რომ მე ვარ უფალი ღმერთი.